ახალციხის მუნიციპალიტეტში, ახალშენის დასახლებაში მცხოვრები 5 წლის დავით გიორგაძის ოჯახი დახმარებას ითხოვს. პატარას ეპილეფსია აქვს და სასწრაფო გამოკვლევების სჭირდება. აი ხა კვლევაზე რიც წავიყვანო ბავშვი, ფიქრობ, ექიმი მირეკავს, უკვე ერთი კვირა ექიმი ყოველდღე რეკავს. ბავშვი კვლევა გაინტერესებს, აუცილებლად კიდე ჩავარდეს და კიდე გაგიქციშოს. კვლევაზე ჩამომიყვანე ბავშვი, რანაირად წავიყვანო? ჭირდება ერთ კვლევას 540 ლარი. დავით გიორგაძეს ეპილეფსია ექიმებმა რამდენიმე თვის წინ დაუდგინეს. ოჯახმა მისი მკურნალობისთვის ყველაფერი გაყიდა. ახლა 5 სულიანი ოჯახი თავს მინდორში მოკრეფილი ასკილის გაყიდვით ირჩენს. დავდივარ იმაზე ამ სიცივეში 3-4 საათი გავდივარ, ერთი ვედრო ასკილი მოვიდა, ისაც რა ღირს, რა ფასი აქვს 80 თეთრი. ამით სხვა საარსებო წყარო არაფერი არ აქვს. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გიორგაძეების გასაჭირი შესახებ იციან და ამბობენ, რომ თვითმმართველობას რისი საშუალებაც ჰქონდა, უკვე დაეხმარა. დაეხმარეთ 165 ლარი წარმოდგენილი დოკუმენტაციის საფუძველზე, რაც ჰქონდა ჩვენ ხელთ. შემდგომ კიდე მოგმართა კვლევების დაფინანსების მიზნით, არა, უკვე მკურნალობის დაფინანსების მიზნით იმავე თვეში და წარმოდგენილი ანგარიშ ფაქტორის საფუძველზე 624 ლარი და 15 თეთრი გადაურიცხეთ კლინიკას დავით გიორგაძის მკურნალობის ხარჯები. 5 წლის პატარა საბავშვო ბაღში არასდროს სულია. დედა შიშობს, რომ დიაგნოზის გამო შესაძლოა ბაღის ხელმძღვანელობამ ბავშვის მიღებაზე უარი თქვას. Ну, цепрокол ჩვენს ჩავარდეს ხოლმე უშველიან და პასუხისგებლობას არც ერთი ის არ აიღებს მასწავლებელი თავის თავს. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანებაში ამბობენ, რომ მიუხედავად ჯანმრთელობის მდგომარეობისა, დავით გიორგაძეს ბაღში აუცილებლად მიიღებენ. მის ჯანმრთელობაზე ექთანი იზრუნებს. კი ბატონო, ჩვენ არაერთ შემთხვევა გვაქვს, ასევე ვალის საბავშვო ბაღში გვაქვს იგივე სიტუაცია. არასოდეს არ ქონია მსგავსი შემთხვევა, რომ თუ არის თქმის მომენტი ყოფილიყოს გაერთიანების მხრიდან. დავითის ჯანმრთელობის პრობლემების გამო მისი ძმა 7 წლის გიორგი სკოლაში ხშირად მოუმზადებელი მიდის. ოჯახი მისთვის სასწავლო ნივთებს ვერ ყიდულობს. ზის სხვები რო ხატავენ თუ წერენ თუ რაღაცას აკეთებენ, მარშვებიან ჩემ შვილს ისევე ზის სულ კუთხეში და სხვა ბავშვებს უყურებს. ხან ფანქარს ეთხოვებს, ხან რაღაცას, აი ესე რაღაცას თუ გააკეთებს. გიორგი ურავლის საჯარო სკოლაში სწავლობს. მესამე კლასის მოსწავლე სასწავლო ნივთებს ხშირად პედაგოგი ყიდულობს. ბავშვის სწავლაზეც მოქმედებს ეს და ფსიქოლოგიურადაც მოქმედებს ბავშვზე. ძალიან კაი იქნებოდა მაგალითად სკოლაში რომ ფსიქოლოგი ყოლოდა და გასაუბრებოდა და ასეთი რაღაც საშუალება იყო სკოლაში, იმიტომ რომ ბავშვი ითრგუნება, ის არა აქვს ხელს უშლის. მე ძალაუნებრივად ან უნდა იხმაუროს ან სხვა რამენაირად უნდა შეუშალოს, ითხოვოს და რაღაცნაირად დათრგუნულია უფრო, რომ არა აქვს ის რაღაცა, რაც ჭირდება. კლასში ერთ-ერთ თაროზე მესამე კლასელების ნამუშევრები დებს. ნამუშევრებიდან ყველაზე განსხვავებული გიორგის ნაძვისხია. პატარა სფერადი ფანქრები არ აქვს და ამიტომ ნაძვისხის გაფერადება ვერ შეძლო. და გამოვიდა თეთრი ნამუშევარი, რომელიც მე თვითონ არ მოეწონა. თვითონ დარჩა უკმაყოფილო თავისი ნამუშევრის. Ну, ნაძვისხი უნდა იყოს მწვანე და არ იყო მისი ნაძვისხი მწვანე. თხოვებით კიდე იმ მომენტში არავინ ათხოვა, იმიტომ რომ თვითონ ჭირდებოდა ფანქრები და რას ისამდა. შეძლებენ თუ არა გიორგაძეები პატარა დავითის ექიმთან წაყვანას და გიორგისთვის სასკოლო ნივთების შეძენას ძნელი სათქმელია. ოჯახს კეთილი ადამიანების დახმარების იმედი აქვს.